먹여 지금. როგორც მოგეხსენებათ, რამოდენიმე კვირის წინ ჩვენმა სამინისტრომ გამოაცხადა ორი უმნიშვნელოვანესი სოციალური პროექტის დაწყება. ერთი არის შემოსე თანამოქალაქე და მეორე წიგნი ყველა სოფელს. ძალიან სასიხარულოა, რომ ორი კვირის თავზე გვაქვს შესაძლებლობა 3000-მდე წიგნი და 2000-მდე სხვადასხვა ტიპის შესამოსელი, ეს იქნება ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, გაუგზავნოთ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ჩვენს ახალგაზრდებს, მოსახლეობას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყეთ ჩვენს კერძო კომპანიებთან ერთად, პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად და მათ პირველი სკოლისა უკმაყოფილესი მადლობა მინდა უთხრა. ისევე როგორც ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს, სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებს, სადაც ეროვნული ბიბლიოთეკა, დავითიანი და ორგანიზაციას, რომელიც არის მშოლოთ ამ პროექტის განმახორციელებელი ადმინისტრატორი, ეს არის სტუდენტური ერთიანობა. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, იმედი მაქვს, რომ აქტივობა, რომელიც აქამდე ხორციელდებოდა და გამოიჩინა ჩვენი მოსახლეობა, კიდევ უფრო გაძლიერდება. მე იმედება იმის, რომ ჩვენი მოსახლეობა გულისხმიერებას გამოიჩენს და კიდევ უფრო აქტიურად შეძლებს სხვადასხვა ტიპის წიგნების თუ ტანსამოსის მოწოდებას. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსახლეობის განსაკუთრებით რეგიონებში მხარდაჭერა და იმედი მაქვს ეს პროექტი სწორედ ისეთია, რომელიც სერიოზული ქველმოქმედებით აეხმარება ჩვენს რეგიონში ცხოვრებ ახალგაზრდებს. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა ამ პროექტის დაარსებიდან არის ამ ხარდამჭერი ამ პროექტის. ჩვენი ჩართულობა გამოიხატება იმით, რომ შეგროვილი წიგნები მოდის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, სადაც ჩვენი თანამშრომლები ახარისხებენ, ამუშავებენ, შემდეგ ეს გადახარისხებული და დამუშავებული წიგნები უკვე მიდის კონკრეტულად სხვადასხვა სოფლის ბიბლიოთეკებში. პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლოა სოფლის ბიბლიოთეკების განვითარებისთვის და ბუნებრივია, რომ ეროვნული ბიბლიოთეკა კვლავაც გააგრძელოს პროექტის მხარდაჭერას. დღეს მოსიარულე ბიბლიოთეკა სამცხე-ჯავახეთისკენ მიემართება, 3000 წიგნი დაიძრა სამცხე-ჯავახეთისაკენ. ძალიან კარგი განწყობა არის, ადგილობრივი მოსახლეობა უკვე ველოდება, ადგილობრივი მუნიციპალიტეტიც. ტანსაცმელ წიგნებთან ერთად გადავწყვეტ ტანსაცმელებს წავიღოთ. 2000 წელი ტანსაცმელი ჩავა სამცხე-ჯავახეთში, დაურიგდება იმ სეგმენტს, ვისაც ყველაზე მეტად ესაჭიროება. ხალხს მინდა მოუწოდოთ დიდი აქტიურობისაკენ, მოიტანონ წიგნები ვისოლის ბენზინგასამართ სადგურებზე და ჩვენ მათ აუცილებლად მიუწვით ადრესიც.